ჩვენი პირველი პრობლემა და ჩემი კი არა ყველასი გვინდა ვიყოთ შტატში. აქედან გამომდინარე ჩვენ მივიღებთ იმ კეთილდღეობას, რასაც ქვია დაზღვევა. იმ კეთილდღეობას, რასაც ქვია ხელფასის მომატება. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს 4 ლარი საათში სხვა ტერმინალზე, სადაც მაგენის აეპინს ეკუთვნის, იგეს ანაზღაურება საათობრივში რო გადავიყვანოთ, ხელფასი რო გავყოთ სამუშაო დღეებში და გადავიყვანოთ, გაცილებით ჩვენზე მეტი აქვს 2 ჯერ. თუ ეს პიროვნებები მუშაობენ ევროპული სტანდარტი და ევროპული ნორმებით, მაშინ აგვინაზღაურონ ჩვენ როგორც ბირჟა ევროპული სტანდარტით თუ მუშაობენ რაღაც საქართველოს კანონმდებლობით, მაშინ დაითვალისწინო ჩვენი გაჭირება და გაგვიკეთონ ისე როგორც ხმები არის. მიგვიყანონ იმ საშტატო ერთეულში, ჩაგვსვან და მოგცენ ის ხელფასი, რაც ხას აქვს სხვა. მოგცენ სახელმწიფო დაზღვევა. მოგცენ მაღალი ხელფასები, რამდენსაც ჩვენ მუშაობთ, რამდენსაც ჩვენ გამომუშავებაზე იქნება, საათობრივზე იქნება, შეგვიქმნან ის პირობები, რაც აუცილებელია და რაც მინიმალურია ნებისმიერი მუშისთვის. ამაზე გამარიცხულია დააჩეზე ჩვენ არაფერზე არ დავთანხმდით. ანუ ხელფასების გაზრდას ითხოვთ? ხელფასების გაზრდასაც, შრომის პირობების ანაზღაურებასაც და შრომის კანონის კოდექსის ყველა გაუმჯობესებასაც გადახედონ და ნახონ რა პირობებში მოყვები და როგორ მუშაობთ ჩვენ. თქვენც ჩაგდებით. ანალოგიური არის ჩვენი მოთხოვნა ყველა თითეული ბრიგადის. პირველი არის ეს, რომ უნდა ვიყოთ ჩვენ შტატში და არა რეზერვში. მეორეა პატრულები და რამდენი ხანია კვირდებიან ამას ასე ხვალზე და ესე იგი რეზერვში როგორ ჩვენ ყურადღებას არ გვაქცევენ, ჩვენ გვინდა ჩვენი ნამუშევარი, ვეცოდინება რომ აკადემი გვექნება და ჩვენ ვიქნებით დაზღვეული. მეორე არის ეს ჩვენი პირადი მოთხოვნა და რომ ვიცხოვროთ ამ ნორმალურ ქვეყანაში და ვიქნებით ნორმალურად ჩვენი თითეული ოჯახი რო არჩევთ. თქვენ საუბრობდით უსაფრთხოებ, თქვენ უსაფრთხოების ზომებზე საუბრობდით, რამდენ დაცულია თქვენ უსაფრთხოება ჩვენ იმას ჩავეძიოთ ის იმას მე ვნახავ შრომის კოდექსიდან გამომდინარე, მე რა ყველაფერს ვნახავ რა როგორ. ხომ არა, ამჟამად როგორ არის დაცული? პირველი პირობები ჩვენ ჯერ შეგვიგნან ის პირობები, რასაც მოთხოვნები უყენებენ, ის მოთხოვნები ჩვენ პირიქით აქა დაგვიმოყოფონ და ევროპულ დონეზე, ევროპულ სტანდარტებზე დაგვიყენებენ და მე რა მაქვს ხომ ყველაზე გამოვიდა და ყველაზე აგერა აგინა შეგასო ადის ყველამ გაიგოს მისი არ ამოდის ხალხი და ჩამოვიდა ჩვენი პასუხი ეს მიუდან ეხლა იქ აგინა ვიცია ჩვენზე მე რა არ კაცობო სამი ჩამოთვლა და გაგიდე ილაპარაკი ამიდან კაბინეტიდან რომ შეგო არა მართავს ამაში მაგრამ გაგიდე ზახტიობა და სიუხაი ჩა ბუჯა აბა რატოცია ჩვენ რა აბა რა რა ამოთ კაბინეტი ჩვენ რა ამიდან ილაპარაკო ზა გას გუტრაგებენ და აგი შეიძლება მოხსნან და ცოდვა ემაღალა ჩვენ არ ცოდვა ჩვენ არ ცოდვა ეს ბაღალა თვითონ ბაღალა რაღაც ბაღალა ასოცი კაცი ვარ ჩვენ არ ვარ ცოდვა რამინა მე ფოთალი ვარ და მე უნდა ვიმუშაო აკადო სანგემა უნდა იმუშაო მინდა ვაშეკს ადავდო მაგრამ მე პირადად მაგალითად დიდი იმედი მაქვს რომ ახალმთავრობასთან მოსვლა ახალმთავრობის მოსვლასთან დაკავშირებით რაღაც სასიკეთო შეიძლება შეიძლება ჩვენთვის ასე მე თქვა და გემის ადგომი ჩერდება. ანუ სანამ ჩვენ არ ვიქნები დაკმაყოფილებული. ჩვენ მოთხოვნებს.